ხოლმე ხშირად იწყება თვითმკურნალობა, ამას მოსდევს შედარებითი გაუმჯობესება და შემდგომ უკვე მდგომარეობის გაუარესება და სამწუხაროდ ცუდად თავდება. რეკომენდაცია ყველასთვის ერთი და იგივეა და საერთოდ სასურველია, რომ ბავშვებმა სოკო არ მიირთვა. მიუხედავად რჩევებისა, ბაზარში სოკოს დახლებთან მომხმარებლების ნაკადი მაინც არ წყდება. აქ სოკოს სხვადასხვა სახეობა და სხვადასხვა ფასებია. შემოწმებულია ყველაფერი. აქვს რაიმე საბუთი? შეგიძლიათ ხოლმე? ეხლა? ვიზა ჩასულია. სხვაება არის იმ სოკოში და მით გონია არის განსხვავება. აბა რატო იწამება? ამბობენ რომ შხამიანი და ჯანსაღი სოკოს ერთმანეთისგან გარჩევა იციან, თუმცა სპეციალისტების სოკოს შერჩევისას მოსახლეობას განსაკუთრებული სიფრთხილისაკენ მოუწოდებენ. ახლა კი ქრონიკაში უცხოეთის სიახლეების დროა, რა მოხდა მნიშვნელოვანი დღეს მსოფლიოში. ნახეთ უცხოეთის ახალი აბების ქრონიკა. მილანში აზია ევროპის სამიტი იწყება, თუმცა საბოლოოდ ჯერ არ გადაწყვეტილა შედგება თუ არა პუტინი პოროშენკოს დაანონსებული შეხვედრა. მანამდე კი ევროპის პუტინისადმი ლოიალური დამოკიდებულება ფემელმა გააპროტესტა. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ჯანდაცვის მინისტრები საგანგებო შეხვედრაზე შეიკრიბნენ. გაერთიანება ებოლასთან ბრძოლის ფარგლებში აფრიკიდან ევროპაში ჩასულ მგზავრებზე კონტროლის გამკაცრებას გეგმავს. ნეპალში ზვავმა 29 ადამიანი შეიწირა, გარდაცვლულთა უმეტესობა ტურისტია. საშიში ზონიდან 40-მდე ადამიანი ევაკუირებულია, ათობით კი დაკარგულად ითვლება. Toyota Lux კლასის 423,000 ავტომობილს უკან იწვევს. მათ საწვევის მიწოდების სისტემაში ხარვეზი აღმოაჩნდათ. ამიერკავკასიის რეგიონში და საქართველოშიც შესაბამისი გაფრთხილება ან მოთხოვნა კონცერნისგან არ მიუღიათ. ლონდონის წითელი სატელეფონო ჯიხურების ნაწილი მწვანე ხდება. ეგრეთ წოდებული solar box-ი სავაჭრო ცენტრებში უკვე დადგეს. ფერთან ერთად შეიცვალა ფუნქციაც. მასში მომხმარებელს გაჯეტების მზის ენერგიით დამუხტვა შეეძლება. NASA-მ ანიმაციური რგოლი გამოაქვეყნა, რომელშიც მარსის სიახლოვეს კომეტა მოძრაობს. კოსმოსური სააგენტო აცხადებს, რომ ვირტუალური კადრები რეალობად 19 ოქტომბერს იქცევა. რეკლამის შემდეგ კულტურის სიახლეებით დაგიბრუნდებით. აქვს ქართულ არტისტებს პოტენციალი იმისა, რომ თქვა საერთაშორისო ბაზარზე გამოჩნდნენ. მოძრავი გალერეა ონლაინ სივრცეში, თანამედროვე ქართველი არტისტების ნამუშევრების შეძენა უკვე ინტერნეტით შეიძლება. მაცივარი, LG, ფასი 649 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. ჩემს ცხოვრებაში არასოდეს დავჯერებულ ვარ მეორე ადგილს. ჩემთვის თითქმის გამარჯვება დამარცხებაა. და როცა ეს ეხება ჩემს თმას, თითქმის სუფთა ნიშნავს, რომ ისევ არის ქერტლი. აი რატომ ვიყენებ მხოლოდ Head and Shoulders. ყველაფერი საუკეთესო ზონებლები მიუღებელია. Head and Shoulders-ი მსოფლიოს ნომერ პირველი. მორიგი შეხვედრა ან საუკეთესო საღამო. არაღიზიონაა მარკა, რო გადის ჩვენ არ ვიცლებით. შუახნის ასაკს რომ მიაღწევ, შესაძლოა რაღაც პრობლემები გაგიჩნდეს. ჩემს მანქანას მექანიზმის გაწმენდა სჭირდება. მე პროსტამოლი. შარდის პრობლემები გაქვთ? პროსტამოლ Uno. ეფექტური პრეპარატი ორმაგი მოქმედებით აფერხებს პროსტატის ზრდას და აწესრიგებს შარდვას. პროსტამოლი პრეპარატი მამაკაცებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ახალი Dirol Sensisi კიდევ უფრო ძლიერი და წვნიანი გახდა. Dirol Sensisi Fitness. როგორი წვნიანია. გასინჯე მთლიანი წვნიანი ხაზი Dirol Sensisi-სგან. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტომ დაიწყო აგროდაზღვევის საპილოტე პროგრამა. პროექტის მიზანია აგროსექტორში სადაზღვევო ბაზრის განვითარება და სასოფლო სამეურნეო საქმიანობის ხელშეწყობა. პროგრამის ფარგლებში ფერმერებს საშუალება ეძლევათ დააზღვიონ მოსავალი სეტყვაზე, ჭარბნალექზე, ქარიშხალზე, საშემოდგომო ყინვაზე. სადაზღვევო პრემიის 70-დან 95%-მდე თანხას სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო ანაზღაურებს. დაწვრილებითი ინფორმაციისთვის მიმართეთ სადაზღვევო კომპანიებს ან დარეკეთ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ხელხაზზე. დააზღვიეთ თქვენი მოსავალი და ავდარი ვეღარაფერს დაგაკლებთ.
გვეწვიეთ ჯეოსელის მაღაზიებში ან შეავსეთ ონლაინ განმარტების ფორმა ჩვენს ვებგვერდზე და შეიძინეთ Android-ის smartphone-ები თვეში მხოლოდ 19 ლარიდან. ყოველთვე კი მიიღეთ ინტერნეტ პაკეტები საჩუქრად. საუკეთესო ფასები მხოლოდ ჯეოსელში. მოიგე ჯეკპოტი 500,000 ლარზე მეტი და აიხდინე ყველა ოცნება. შოლეთ რა რამე, გარეთ მომიწია ჭამა, ძალიან მაწუხებს. მე გამოცდილი საშუალება მაქვს. მე კი თანამედროვე მედიკამენტი, უფრო ეფექტური. მეზიმფორტე გაგიადვილებთ საჭმლის მონელებას და მოგიხსნით სიმძიმის შეგრძნებას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მოსახლეობის საყოველთაო აღწერა 10 წელიწადში ერთხელ ტარდება და თქვენი მონაწილეობა მნიშვნელოვანია ქვეყნის უკეთესი მომავლის შესაქმნელად. თითოეული ადამიანი მნიშვნელოვანია. გავიგოთ რამდენი ვართ. საქსტატი წელს PSP-მ 9 ახალი ავტომობილი უკვე გაათამაშა. 28 დეკემბერს კიდევ 3 ავტომობილი ელოდება გამარჯვებულს. ეს არის ქრონიკა 8-ზე. მოძრავი და ონლაინ გალერეა ხელოვნების სფეროში, ასე ქვია Project Art BT-ის ახალ პროექტს. ინოვაცია თანამედროვე ქართველ ხელოვანებს დაეხმარება, რომ მათი ნამუშევრები საერთაშორისო აუდიტორიამ გაიცნოს და